სანახავად გარემოს დაცვის მინისტრიც იყო მისული, მისი განცხადებით გეოლოგებმა უკვე დაიწყეს მიწისქანების შესწავლა, თუმცა როდის იქნება ჯერჯერობით მათი საბოლოო დასკვნა არ არის ცნობილი და სწორედ ამ დასკვნაზე იქნება დამოკიდებული მოსახლეობას ამ ტერიტორიიდან გაიყვანენ თუ არა. ჩვენი გეოლოგები მუშაობენ აქ, შეისწავლიან რამდენად გრადიანია დაგი და მოგცემენ შესაბამის რეკომენდაციებს. რომ არა მარტო ეხლანდელი არსებული ვითარებით, არამედ ნალექის კიდევ მოსვლის შემთხვევაში რა საპროგნოზო ვითარება გვაქვს. შესაბამისად ჩვენ თუ გეოლოგები მოგცემენ შესაბამის რეკომენდაციებს, მოსახლეობას რა თქმა უნდა გავავრცელებთ ქალაქის ხელისუფლებასთან ერთად. პარალელურად ჩვენი მეტეოროლოგები მუშაობენ ჩვენი გეოლოგები.